ძალიან მაგარი ველოსიპედი. ეს მაჩუკას ძალიან გამეხარდა. ეს ველოსიპედი იყო ჩემი დიდი ოცნება. ამიტომ დიდი მაგრობა ამ საჩუქრის. ბები, ბორა. კარგად ვარ ბებია. არ ვარ მეგონამი ამისთანა დახმარება თუ გამიგებთ. ჩვენ არ ყოფილიყავით, მე ახლა ცოცხალი არ ვიქნებოდი. იცით, მე უკვე ძარს არ ვაგროშ, იმიტომ რომ თქვენ დაგვეხმარეთ. ნახეთ, ჩემი ბებია ლაკაისაც წორია. მგელივით ვარ დედა, მგელივით. ჩვენი იმედით მგელივით ვარ. უღმესი მადლობა იმ ადამიანებს, რომელიც ჩვენ გულით ამოვიდნენ. ჩვენ დაახარეთ ჩემი შვილის გული, ხოლო ჩვენმა ოჯახმა ნამდვილად რო სული მოითქვა. ჩვენ რა არ გვაჩუქეს, მაცივარი, სარეცხი მანქანა, დივან კრესლო, უხნია, ტელევიზორი, მაგი და ტელევიზორის, ღუმელი, დივანი, კუთხური, ტელეფონი, პლანჟეტი. ჩვენ იმდენი რამე მოგვიტანეს, რომ რაღაცის თხოვნა გვეუხერხულება. ამიტომ ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ თქვენი ფონდის მეგობრებმა გააგრძელონ ის კეთილშობილობის საქმე, რასაც დღემდე აკეთებენ და დაეხმარონ, რაც შეიძლება მეტ გაჭირვებულს.